დინარე ფარავნის მარჯვენა მხარეს მიგუყვებით. გზა კლდოვანი და ციცაბოა. ერთი შეხედვით ძნელია წარმოიდგინო, რომ აქ სადმე დასახლება იქნება. 4 კილომეტრიანი რთული გზის დასასრულს ახალქალაქის პლატოზე ისტორიული და ძველი სოფლის თოკის ულამაზესი პეიზაჟი იშლება. ამ ქარაფზე 3-4 კაცი გადასულა და პური უჭამია და ულევიათ რაღაცა და ამ სოფლის ახალი არ წოდნიათ, არ არის არის. ხო და მე უთხავთ, რომ მოდი ვინ დავარქვა სოფელ სახელიო და ერთსაც ამოუღია ხანჯალი დაუდია ასე და ვინ დაარტყამს ხელსაო და აქედან გამოუვა ხანჯალიო აი მამ დაარქვასო და მე ერთ აუღია ერთ კაცსა რომ დაუსვია ხანჯალზე ხელი ამოსულა აქედან და სისხლო გამოსულა უ როგო დაითოკაო მაშინ დარქმევია სოფელს თოკი თოქში მცხოვრებლებისთვის დღე 7 საათზე შინაური პირუტყვის მოვლით იწყება და საოჯახო საქმეებით გრძელდება. 1640 მეტრზე მდებარე სოფელში ჯერ ისევ ცივა. მინდორში სამუშაოები არ დაწყებულა და ადგილობრივებსაც შედარებით მეტი თავისუფალი დრო აქვთ. მაია! მოდი, მოდი. დაშვებია ბა. მოდი. სახში ხარ? დილის ავიღო, დილის დაправка. ავიღო. დილი თყავა რო არ დავლიოთ ერთმანეთში ალბათ ენერგია არ გექნება. ავდგები თუ არა ლოგინიდან ან მე უნდა გადავიდე ჯერ ისედა ცოტა ვარ სოფელში და ერთმანეთში შევიკრიფებით ხოლმე. მაიას და ივეტას მსგავსად დილიდან სოფლის საქმეებშია ჩაფლული ნათელა თარხნიშვილიც. პირუტყვის მოვლისა და სახლის მილაგების შემდეგ ნათელასთვის ფუტკრების მოვლის დრო დგება. ამბობს, რომ კაცრ ზამთარს ფუტკრის 60 ოჯახიდან მხოლოდ 35 გადაურჩა. სანამ მოდის ჩემ ფუტკარი სტადიაში, რომ თაფლის შემოვიდეს და ფუტკარი ჭკუაზე მოვიდეს, სეზონიც მთავრდება. სოფელ თოქს ასპინძიდან 28 კილომეტრი აშორებს. დაბიდან თაში ასულს გეჩვენება, რომ 28 კილომეტრმა 30 წლით უკან, 90-იან წლებში დაგაბრუნა. აქ წყალს ისევ ვირით ეზიდებიან. არც მაღაზია აქვთ, არც ამბულატორია და არც ავტობუსი, რითაც საჭმლის ან წამლის საყიდლად ასპინძაში წასვლას შეძლებენ. თოკის სკოლაში კი, რომელიც ასპინძის სკოლასაა მიერთებული, მხოლოდ ორი მოსწავლეა. ბაბა გიორგი. შინაური ფრინველები. რომლები აქვთ შინაური ფრინველები? შინაური? კი. ამ მიზეზით ბოლო 5 წელია გიორგი პაპა სოფლიდან არ გასულა. წამლებს და საჭმელს გზაზე მანქანით შემთხვევით გამვლელ თანასოფლეს აბარებს. გზის პირას ქვაზე ჯდება, წარსულ დროს ხალხმრავალ თოქსი ხსენებს და ამბობს, რომ გაზაფხულს ელოდება. დროს როცა სოფელს ბარში გადახოწილები უბრუნდებიან. დროებით, მაგრამ მაინც.